Საპროტესტო აქცია ვანის საოლქოს საარჩევნო კომისიასთან აქციის მონაწილეებმა გიორგი ჩახუნაშვილის დამოუკიდებელ კანდიდატად არ დარეგისტრირება გააპროტესტეს. აქციაზე მისულმა დამოუკიდებელი კანდიდატის საინიციატივო ჯგუფმა ვანის საოლქოს საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს ღია წერილიც გადასცა და საოლქო კომისიისგან შესაბამისი ახსნა განმარტება მოითხოვა. თუ რატომ არ დაარეგისტრირა მან ჩახუნაშვილი დამოუკიდებელ კანდიდატად, თუმცა კომისიისგან მას გამოხმაურება არ მიუღია. ვიყავით საინიციატივო ჯგუფის წევრები კომისიის თავმჯდომარესთან მისული, რომ პასუხი გაიცა, თუ რატომ ეთქვა ამ პიროვნებას ბატონ გიორგი ჩახუნაშვილის უარი. სამწუხაროდ კომისია თავმჯდომარე არ დახვდა ადგილზე და საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილემ კომენტარი არისურვა ჩვენთან. კიდევ ერთი დასტურია საქართველოში სააკაშვილის სამართლისა და შერჩევითი სამართლისა. ამიტომ თხო კოალიციას, მის წარმომადგენლებს მოვძანდეთ, შეისწავლოთ მდგომარეობა და თქვენი დასკვნების საფუძველზე მიიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილება. ხოდენ დღეს დამოუკიდებელი კანდიდატის წარმომადგენელი. აიცანო ხოლმე. უფლებამოსილება თუ არ ქონდათ მაშინ? უფლებამოსილება. ვის აქვს უფლებამოსილება? პასუხი განსაცდელი. კომისიის თავმჯდომარე, ვინ სამჭე არ იმყოფება არის თბილისში საგარეო სამართლაში. მისი მოადგილე თუ არის? მოადგილე არის. მე სად არის? ჩვენ ფაქტში. აი რომელია? რა ვიცი, იქით ხერდი, იქით ხერდი. ჩვენ არის ის, ის მოადგილე.